რომ ამ დღეს 2016 წლიდან განსაკუთრებით აღნიშნავს საზოგადოებრივი უსაფრთხოების ცენტრი 112 და ჩვენ წელსაც არ დავარღვევთ ტრადიციას და უმასპინძლებთ სტუმრებს ჩვენს სტუდიაში, იმ პატარებს, რომლებმაც მართლაც გამოიჩინეს საოცარი უნარი მობილიზების, მაღალი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის და გადაარჩინეს ოჯახის წევრი თუ სრულიად უცნობი პიროვნება. მაშა ასე 12 წლის ბარბარე ბაშარულს მივესალმებით ხელისაწევით. ბარბარე, გამარჯობა. 7 წლის ანა მამაცაშვილი, გამარჯობა ანა. აქვე 11 წლის ნია ნიკოლაიშვილი, ხო სწორად ვამბობ და 14 წლის ირაკლი ანჩაბაძე. გამარჯობა ირაკლი, მოგესალმებით და აქვე უნდა სტუდიაში მოვიწვიოთ სტუმრად 112-ის ანალიზისა და პროექტების მართვის სამსახურის უფროსი ლიკა ალადაშვილი, რომელიც გვერდდება სტუდიაში და რა თქმა უნდა ჩვენ ერთად შევაჯამებთ თუ როგორი იყო ალბათ ეს ბოლო წელი, საკმაოდ რთული, მაგრამ 112-ისთვის პრინციპში იოლი არც პანდემიის გარეშე არ ყოფილა, ხო, ყოველდღიურობა. მოგესალმებით. ბავშვებს რა თქმა უნდა ვულოცავთ დღევანდელ დღეს პირველ რიგში. როგორი იყო ეს ბოლო თვეები და თუ გამოირჩევიან ბავშვები ისევ აი ასეთი მაღალი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობით? ჩვენ გვახსოვს არაერთი ასეთი ისტორია ამ სტუდიაში. პირველ რიგში ბავშვებს ვულოცავ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს და ვუსურვებ ბედნიერ და ლახ ბავშვობას. რაც შეეხება დღევანდელ ჩვენს პროექტს, მოგეხსენებათ 112-ის გმირი ბავშვების პროექტი 2016 წლიდან ხორციელდება და ჯამში დაახლოებით 30-მდე გმირი ბავშვი ყავს უკვე სახეზე. ასევე მოგახსენებთ, რომ დღეს შერჩეული ეს 4 ბავში ნამდვილად გამორჩეულია, იმიტომ რომ მათ ზუსტად იცოდნენ რა დროს უნდა დაერეკათ 1-1-2-ზე, როგორ უნდა ეთანამშრომლოთ ოპერატორთან და ოპერატორთან თანამშრომლობაში გულისხმობ იმას, რომ ზუსტად იცოდნენ მისამართი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რათა მოქალაქე მიიღოს ოპერატიული დახმარება. და მინდა აღვნიშნო, რომ სწორედ 112-ის გმირი ბავშვების პროექტის შექმნის იდეა ის იყო, რომ ეს ბავშვები გამხდარიყვნენ სამაგალითოები სხვა ბავშვებისთვის. მოგეხსენებათ? და არა მარტო ბავშვებისთვის, არამარტო ბავშვებისთვისაც კი, იმიტომ რომ როდესაც თქვა და ასეთი კრიტიკული მომენტია და წამები არის გადამწყვეტი, შეიძლება ზრდასრულ ადამიანსაც კი გაუჭირდეს გამოიჩინოს აი ესეთი ყისიერი რეაქცია, სწორი რეაქცია. და ნიკა, მინდა აღვნიშნო, რომ მოგეხსენება ჩვენთვის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება ცრუ და არამიზომრივი ზარები. და სწორედ აი ესეთი ბავშვები ხდებიან შემდეგ სამაგალითოები სხვა ბავშვებისთვის და მოზარდებისთვისაც, რომ ცრუ და გართობის მიზნით აღარ დარეკონ. იმიტომ რომ იმდენად მნიშვნელოვანია ეს გავიაზროთ, რომ 112 ეს წამები გადამწყვეტია თვითონ ვინც უნდა გადარჩეს. წამები გადამწყვეტია. ესე იგი, დაქედან დასკვნა ის, რომ თუ ბავშვებო დარეკვა გინდა 112-ში, მაშინ უნდა დარეკოთ, რაც მართლა საჭიროება, იმიტომ რომ ეს ბავშვები გმირები არიან და ვიღაცები ცუღლუტები, რომელიც უბრალოდ რეკარდ ხომ და მინდა აღნიშნო, რომ ყოველწლიურად არამისობრივი ზარები მცირდება და სწორედ აი მსგავსი ტიპის კამპანიების და პროექტების სამსახურება ვფიქრობ. ბარბარესთან მინდა გადავიდე პირველი კითხვით. ბარბარე, რა მეთქე იცი წერა? ბაბუა ყოველ თვე პენსიას ჩუქნის, იმიტომ რომ ბაბუას სიცოცხლე გადაურჩინა. ბარბარე, მოგვიყევი ეხლა შენ კიბე როგორ დაეცა ბაბუას და რაკენი და როგორ მიიღე უცბად გადაწყვეტილება? სოფელში ვიყავით, ოთახში ვიყავით ჩემთვის. ვიცოდი, რომ ბალზე იყვნენ საკრეფათ ასულები და უცებ რაღაც ხმა გავიგერა და შემეშინდა. ვიცოდი, რომ დებებია იყო ასული, მაგრამ რო გავედი, უცებ ბაბუა დამხო და უფრო შემეშინდა მერე. თან ახალი ოპერაციებელი იყო თავზე და უფრო მერე ტირილი ამიტყდა და ვიცოდი, რომ რაღაც გამეკეთებინა, მაგრამ რო ვერაფერი ვეღარ მოვიფიქრე, უცებ 112-ში დავრეკე. აი როგორ მოხდა ეს ყველაფერი? ჩვენ ახლა შეგვიძლია გავიხსენოთ და მოусმინოთ ბარბარეს ზარს, რომელიც მან 112-ზე განახორციელა ძალიან ემოციური სავარაუდოდ. ისმენთ რა მის ამარზე გჭირდება დახმარება. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. მის არის ბავშვი ვარ. პაპა ჩემიღო კიბე, სანაც დაიცა კიბე და ეს გამოძახება. და მშვიდი, კარგი. მის მინდა თბილისშია თუ რეგიონში თქვენი ბაბუა? გორის რაიონი. გვარი სახელი მითხარი თქვენი? ბარბარე ბაშარული. ბარბარე, რა მოხდა? კარგად ამიხსენით, რა დაეცა ბაბუას? კიბე დაეცა და ჩაიკეთო. ხო და უგონოა ეხლა გათიშულია? აგონზია. გამოსაყვანი არის საიდან? მე მაშველი საჭიროა, კიბის ქვეშ მოყოლილია ბაბუ ეხლა? ძლივსა ვაყენეთ. არა, არა, გამოვიყვანეთ. კარგი, ჭრილობა აქვს, სიხტენა აქვს? არა, მაგრამ ცუდათა. კარგი, გვარი სახელი მითხარით ბაბუის? გაზობაშვილი. 60 წელს იქნება. კარგი, მარტო ბაბუა არის დაშავებული, სხვა კიდე ვინმე ხომ არ დაზიანდა? არა. კარგი, მივიღე. დამშვიდი, მალე მოვა სასწრაფო. კარგი.
ბარბარე, ალბათ ახლაც ემოციურია, ხო, როცა იხსენებ აი წუთებს ძალიან რთულს, რომელსაც მარტო გაუმკლავდი. არავინ არ იყო სახლში, ხო, როგორც მივხვდით? ბებია იყო, მაგრამ ფეხზე წამოაყენა და ხონ წყალი დაალევნა რაღაც, მაგრამ რო უყვებდი, ვერაფერს ვერ ვაკეთებდი და უცებ დაურეკე სასწრაფოში. მეტი რაღა უნდა გეკეთებინა, აჯობე ყველას. მე დააღნიშნა, რომ ბარბარემ, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ბებია სახლში იყო, შემდეგ ან სოფელში მოხდა ეს და მეზობლებიც უცბად გამოვიდნენ, რომ ბარბარე იყო პირველი, ვინც დარეკა 1-1-ორზე. ანუ აი თითქოს უფროსებიც იბნევიან ხოლმე ესეთ სიტუაციებში, მაგრამ ბარბარე არ დაიბნა და დარეკა ჩვენთან. ასევე მე დააღნიშნა, რომ დღეს რა ზარებსაც უსმენთ, ანუ ყველა ზარი შეთანხმებულია მშობელთან, იმიტომ ისინი არასწორები არიან, ეს პირადი ინფორმაცია და მხოლოდ მათი ნებართვის შედეგად უზიარებთ ამას მაყურებელსაც. ხო, ანას შემთხვევაში რა მოხდა? საინტერესო არის, რომელმაც ბებია გადაარჩინა, ხო ასეა? ანა იყო 6 წლის, ანა არის დღეს არის რამდენის ანა? 7 წლის არის დღეს ანა. 7 წლის ანა, მოგუყვება რა მოხდა? მე და ბებო ვაკეთებდით ნამცხვარს და უცებ ბებო ცუდად გახდა, გულიას ტკივდა და ძლივს წავი მიაგნო ოთახამდე, რომ დაწოლილიყო. და ბოლოს დაუწყო კანკალმა. მე ვეუბნებოდი ბებოს, რომ გამოუძახებს სასწრაფოსო და ბებო მანიშნებდა, რომ არ გამოუძახო და მე მაინც არ დაუჯერეთ. არ მინდაო, ექიმიო და არავის დახმარება არ მინდა, კარგად ვარო, მაინც ამბობდა. ნომერი საიდან იცოდი? 112 ან მისამართი როგორ იცოდი? საცხოვრობდი 6 წლის ბავშვმა. ტელევიზორში ქონდა ნანახი ალბათ, ხო, რომ აცხადებს სულ, რომ 112, 112, 1-1-2. დიახ. გავიხსენოთ. ბებომ და დედამ მასწავლა. ხო? ბებომ და დედამ მასწავლა. ბებომ და დედამ და აი გამოადგა ბებოს, მოდით მოусმინოთ ანას ამ ზარსაც, ხო, როგორ რა მოხდა, ალბათ იქ უფრო დეტალურად ხსნის. 1-1-2 გისმენ. ბებო, ბებო, ცუდათა. მისამართი მითხარით, რომელი რაიონია? გდანი. საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე დაგირეკოთ? დიახ. სახელი გვარი მითხარით თქვენი? ჩემი თუ ბებოს? ჯერ თქვენი მითხარით? მე ბავშვი ვარ. მითხარი არა უშავს? არა უშავს. მითხარი სახელი? ანა მამაცაშვილი და ბებოსი ხათუნა გოდერძიშვილი. რამდენი წლის არის? 57. რა ჭირს ბებოს? რა დუხებს? გული ტკივა? სით ტემპერატურა ხომ არ აქვს? არა, კბილები აკანკალებს ძალიან. კი ბატონო, სუნთქვა ხომ არ უჭირს? კი. კარგით, გადაცემულია და დაელოდეთ ბრიგადას. კარგი. კარგით. იცი რა არის ყველაზე, თუ ყველა რომ ამბობს რომ მე ბავშვი ვარ, ცნობიერებენ და ესეთ მაგარ რაღაცას აკეთებენ. ყოჩაღ და მე დარწმუნებული ვარ, ეხლა შენ ხათუნა ბებო გვიყურებს და გაბადრულია ბედნიერებისაგან. ნამცხვარი დასრულდა? გამოაცხოთ მერე ერთად ნამცხვარი? მას შემდეგ დედას დაურეკე და დედა რომ მოვიდა, დედა აკეთებდა. ხვარი ზარალებდნენ ინგრედიენტებს. ნამცხვარიც გამოცხო, ბებიაც გადარჩა, ყველაფერი კარგად დამთავრდა. ირაკლის შემთხვევა არის სრულიად გამორჩეული, როდესაც უკვე ოჯახის წევრს კი არ ეხება, საქმე სრულიად უცხო ადამიანს და უცნობი ადამიანის დასახმარებლად გადაწყვეტა. ეს არის სწორედ მაღალი მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა ირაკლის მაგალითი. ირაკლი, მოგვიყევი რა ხდებოდა და როგორ მიიღეს გადაწყვეტილი? მე და ჩემი მეგობრები პარკშე ირნობდით და უცე მე და ჩემ მეგობარმა მანიშნა, როგორც კაცი იყო სუდათ. ნუ არ დავივენ და დავრეკე 112-ში და როგორც მახსოვს, იმ კაცს ეპილეფსიური შეტევა ქონდა. რა იცოდი ეპილეფსიური შეტევა? ნუ დედას გამიცოდი და პირველად ახმარება სამიხსნა რა როგორ უნდა მექნა და ანუ გვერდზე გადავატრიალებინ და პირი გავაღებინი და დავრეკე 112-ში გავედი. შუდო შენ ექიმი ხარ და მოწადებით. ველოდებოდი და ანუ სასტრაფო მოვიდა და მერე წყალიც ვიყიდე სალფეთკებით და დავიხმარეთ და როგორც ვიცი იმ კაცს ძალიან მოტეხილობა ქონდა და კარგი საერთო გადარჩა. კი, გადარჩა, სამატყოფოში გადაიყვანეს ირაკლის დახმარებით, ანუ დროულად მოხდა მისი ჰოსპიტალიზაცია და გადარჩა ეს ადამიანი. უბრალოდ მინდა აღვნიშნო, რომ პარკში, საკმაოდ ხალხმრავალ პარკში მოხდა ეს ყველაფერი და ეს ბავშვები აღმოჩნდნენ პირველები. ფორცდები, ეს არ არის პირველი შემთხვევა, მე მახსოვს, რომ კიდევ ერთ ნაკადში, რომელსაც ჩვენ უმასპინძლეთ ამ სტუდიაში, ამ გმირი ბავშვებისა იყო ასეთი შემთხვევა, რომ ასე სრულიად უცნობი ადამიანი გადაარჩინა ერთ-ერთმა ბავშვმა. შეგვიძლია
შეგვიძლია გავიხსენოთ თქვენი ზარიც, რომელიც შევიდა 112-ზე და საბოლოოდ ამ ზარის დახმარებით გადარჩა ის უცნობი პირი ირაკლისთვის. ისმენთ რა მისამართ ეს ეჭიროება დახმარება? გამარჯობა. საჭირო გვინდა მაგალი შეეწოს, თან კაცი დაიცა თავი არ განუსის 20 დაგონი. კარგი. კანო ხმაღელის მეტროსთან მოვიდნენ, ხო? კარგი. კარგი, რო სკვერი, რა შეიძლება ძალიან მაგარი. კი, გადავიცი უკვე, შენი სახელი გვარი მითხარი? ირაკლი ანჩაბაძე. ამ ნომერზე დაგირეკო, გზაში თუ დაგჭირდი. თქვენ რამდენი წლის ხართ? 13. ეს მოხუცი არის ეს ბატონი თუ როგორ ხედავთ ახალგაზრდა? არ ვიცი. არა, ანუ ხალხი არის. კარგი, კარგი. ხალხი არის ირაკლი თქვა, მაგრამ პირველი ის აღმოჩნდა, ვისაც გაახსენდა ერთი ორი. სრულიად უცხო ადამიანის დასახმარებლად ის ზარსაც ეტყობა, რომ აღელვებულია და ითხოვს, რომ გეხვეწები. რა შეიძლება სწრაფად, ოპერატორზე უფრო სწრაფია ამ შემთხვევაში და ითხოვს მყისიერ რეაგირებას. და დაგვრჩა ნინო, ნია. ნიამს შემთხვევა როგორი იყო, რომ მოგვიყვეთ თუ შეიძლება. მე და ბებია ვიყავით სახში მარტოები. თბილისში? დიახ, თბილისში. მარტოები რო ვიყავით, ბებია შევატყვირა, ცოტათი შეუძლოთ იყო. წავედი, რომ წყალი მომეტანე და როდესაც წყალი მოუტანე, უკვე შეუძლოთ იყო გონება, თითქმის დაკარგული ქონდა. უცებ მივხვდი, რომ მას დახმარება სჭირდებოდა და დავრეკე 112-ში. 112-ში რომ დავრეკე, აუხსენი ბებიას მდგომარეობა და მათ პირველივე დახმარება გაუწიეს მას. აი როგორ აუხსნა 112 ამ შემთხვევის შესახებ ეს აუდიო ზარით შეგვიძლია მოვისმინოთ. 1-1-2 გისმენთ რა მისამართი გჭირდება დახმარება. ბებია მყავს ცუდად, ის გულის ტკივად, გული აქვს ცუდად. თვალები შეიტრიალა, ვაიმე თამრო. კარგი, საცხოვრობთ ქალაქი მითხარით? ალო. კარგი, მისამართი მივიღე. საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე რომ დავრაკოთ, გვიპასუხებთ? დიახ, გიპასუხებთ. სახში მარტო ხარ? მე და ბებია ვართ, მეტი არა. გონზი არის თვალები ღია აქვს? კი. ბებია რამდენი წლის არის? 82. კარგი, შენ სახელი გვარი მითხარი? ნია ნიკოლაიშვილი. რამდენი წლის ხარ ნია? 10 წლის. კარგი, გადაცემულია და დაალოდე ტელეფონთან ყურადღები თუ ყავი რომ დაგირეკონ რომ ადვილად გიპოვნან. დიახ. კარგი, დაალოდე. როგორი აზრიანი და თანმიმდევრული დიალოგი აქვს ოთხივეს ოპერატორთან, ხო? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია ოპერატორთან თანამშრომლობა. თანამშრომლობა, ხო? ასე ზუსტად იციან არის, აი ნამდვილად წამაყო და საგმირო. ასევე ბოდიში ნიკა შეგაწყვეტინებ, ნიავს პირველი ზარი არისო ეს 2020 წელს ორი ზარი განახორციელა ბებიის დასახმარებლად, იმიტომ რომ მას ხშირად უწევს ბებიასთან მარტო. ნუ უტოვებ თამბავს ბებიასთან. ორჯერ დარეკა და ორჯერ გადაარჩინა ბებია. ნამეცადინებია უკვე ამეთქო. აი რა იწოს ისიც ჩემ გაოცებას, ხო შეიძლება დედიკოს დაურეკო ან მამიკოს დაურეკო. აი იმ წუთში რო იღებენ ბავშვები გადაწყვეტილებას და რო რეკავენ 112-ში. უღრმესი მადლობა თქვენ და ხათუნა ბებია რა ასწავლიდა ამ პატარა ანგელოს, რო 112 დაიმახსოვრდა დარეკეო და ვერ წარმოედგინა რომ მისთვის დაჭირდებოდა. ასევე ალბათ ჩვენ შვილებს, აი ამას საკიდანო 6-7 წლიდან უნდა ვასწავლოთ მისამართიც 112-ში როგორ დარეკონ, რა უთხრან, რომ მერთმა არ ქნას ჩვენ თუ არა სხვას, ან ვინმესთვის რომ გახდეს ამის საჭიროება აუცილებელი, ჩვენმა შვილებმა ეს გააკეთონ და ისეთივე გმირები იყვნენ, როგორც ახლა თქვენ მაისურზე გაწერიათ 112-ის გმირი. რა მაგარი სტატუსია. ნამდვილად და მადლობა თქვენ, რომ უკვე მეორე წელია საშუალებას გვაძლევთ ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში დავაჯილდოთ ჩვენი გმირები. კი ბატონო, გითმობ. მაისურზე დაწერა არ ეყოფა მხოლოდ ამ გმირებს. საბუთი ჭირდება, საბუთი ჭირდება. დაკავიდეთ სცენაზე და დაფხაბებითა და ბუკით დავაჯილდოთ ეს ბაჯილდო. იმსახურებენ ნამდვილად. მაშასე? დაიწყე, თუ მე დავიწყე. შენ დაიწყე. კი ბატონო, 112-ის გმირის წოდება გადაეცემა ნია ნიკოლაიშვილს. ბრავო! ნია წამოდი. ნია მოემართება სცენის კენტავის ჯილდოს. შენიერი ლამაზი, მოდი ჩინი და მედალი შენ გულზე. ეს ჩვენგან აქეთ გაგმოდი. ეხლა შემდეგ ირაკლი ანჩაბაძე 112-ის გმირის წოდების მფლობელი, რომელიც ჯილდოვდება ჩვენგან მედალითა და დიპლომით. აპლოდისმენტები ირაკლის. აბატონო, აღარ დაჭირვებოდეთ 112-ის გამოფენება, მაგრამ ბარბარე ბაშარული გადაეცემა 112-ის გმირის წოდება.
ბარბარე ბაშარული, რომელსაც პენსია ყოველთვე გადაეცემა ბაბუისგან, მაგრამ ამ თორმეტიდან გმირი უნდა გადაეცეს ეხლა. გილოცავ. ბარი დამწიფ და წელსაც. ავიდა ისე მხეზე ბებო თუ არა? ბაბუ. ბაბუ. არა, ბებუ ავიდა და ბაბუ ხებო დარჩაო. და ანა მამაცაშვილი. ანა მამაცაშვილი. გამოიქეცი ანა ჩკარა, ჩკარა, ჩკარა. ექვსის იყო და შვიდის გახდა და გმირია. მე არ შვიდის ვარ და ჯერ გმირი. შეიძლება გაკოცო? ეხლა ამას კოცნი ხათუნაბებოს სახელით რო გადაარჩება იმი დაბაკლიჯე ბავშვები. მოკლედ და ეს დასრულდა ჩვენი ეს ნაწილი ბავშვებო, უღრმესი მადლობა თქვენი მოქალაქეობრივი პოზიციისთვის, თქვენი ღირსებისთვის და თქვენი ისეთი აქტიური ადამიანების გადარჩენისთვის, რის გამოც აგერ ჩინებითა და მედლებით ხართ დაჯილდოებულები. მადლობა თქვენ. მადლობა მიხარია რომ ჩვენ ერთად თანამშრომლობთ ყოველ პირველ ინგლისს. ჩვენც და დიდი მადლობა ამისთვის. რეკლამა და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.